Iaharaos darova konishiwa mეგობრებო. მე მქვია Alex Ray და დღეს საინტერესო ვიდეო გველის. უბრალოდ ვლოგი. ყველა ალბათ იცნობთ ჰიტას, ერთ ძალიან მაგარი YouTuber-ს, რომელიც ასევე ჩემი მეგობარიც არის და დღეს ჰიტამ მთხოვა მე და ერთ ჩვენ საერთო მეგობარს, რომელსაც ქვია ოზი, რომ გავმარიაჟოთ კომპიუტერი. ანუ გავმარიაჟოთ PC. გამარიაჟებაში იგულისხმება, რომ შეიღებოს кейსი იმ ფრად, რომელიც ყველაზე მეტად მოსწონს და ასევე liquid cooling-ის დაყენება თავის კომპიუტერში. Liquid cooling-ებზე, რა თქმა უნდა, სპეცი ვარ. მე თვითონ არ მიყენია liquid cooling-ი ჩემ კომპიუტერში, მაგრამ სპეცი ვარ. და მოკლედ ვიფიქრე, რომ ამისგან გავაკეთებდი კონტენტს და წერ ვლოგს. მოკლედ ჯერ ახლა უნდა გავატბო მანქანა, მერე უნდა გავუვარო ოზის და შემდეგ უკვე ავალთ ჰიტასთან და დავიწყებთ ჩვენი კომპიუტერის გამარიაჟებას. უბრალოდ ჩვენი რა, ჰიტას კომპიუტერის გამარიაჟებას. ცოტა კომუნისტური თემა გამომივიდა. მოკლედ, всё, ვატბობ მანქანას და წავედით. და სანამ დავიწყებთ ამ ვიდეოს, მინდა გითხრათ, რომ ამ ვიდეოს მთავარი სპონსორი არის მოძრაობა რეფორმე. რეფორმერი არის ახალგაზრდული პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც ცდილობს გააქტიუროს საქართველოს ახალგაზრდები. ის მოგვიწოდებს, რომ აუცილებლად მივიდეთ არჩევნებზე და გავაკეთოთ სწორი არჩევანი, რადგან ეს ჩვენთვისვე არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი. ასევე რეფორმერს აქვს საკუთარი YouTube არხი, სადაც შეგიძლიათ თვალყური ადევნოთ ახალგაზრდული პოლიტიკური მოძრაობის ჩამოყალიბებას ვლოგების სახით. ასე რომ გადადით, გამოიწერეთ მათი არხი და მხარი დაუჭერეთ ლაიქით და არ დაგავიწყდეს. აუცილებლად მოდი არჩევნებზე და შემოხაზეთ 13 თუ გაგისწორდება. ოზი მელოდება, როგორც ყოველთვის ყველგან ვაგვიანებ. ლოლ. პრიუს ძმა. ელემენტი ხომ არ დაგიჯდა. ეს ვინ აქ ყავს აქ? ბიჯო, ეს ვინ არის? What's up, boy? What's up? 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 Დაშვებით. რავი, რა შვებით? კიდევ რეგისტრატორია ჩვენ. ბიჯო, მინდა. How you doing? რა ვიცი, შაბათ დღეა ვისვენებდი მეგონა და ეხლა დამირეკეს კიდე რაღაცები. დავაიწავეთ მალე ჰიტასთან და წავედ. ალექს, სუბლარში ხარ? მალადეც. რა დავაშავე? შეძვერი. ვოლ, გეხვეწები გამა. შეძვერი. ეგ არის. ამინ. მე ჩემ მანქანებზე მგონია რომ ცუდ მდგომარეობაშია და რაღაცა და ეს რა არის? ჟანგია მანქანა. ამან ტექნათვალიერება როგორ გაიარა? ვერ გაიარა. იდა რატო ცხოვრობ ტრაქში? არ ცხოვრობ. არა, დარწმუნებული ხარ? ოკეი. ეს შესასვლელია, ნაღდა, დარწმუნებული ხარ რომ შესასვლელია? აი, დარწმუნებული ხარ? გენდობი. არა, მაქსიდან. აი, როგორც მოსალოდნელი იყო, ეხლა შესასვლელის ძიებაში ვართ და მაგაზე დავხარჯავთ 3 საათს, ალბათ. ეს არის შესასვლელი? ყოფილა შეძლო. უკაცრავად. შკურკები სად ვიპოვოთ? როგორი შკურკები? რავი, აი საშკურკი შკურკები. რა ქენი? მოვიღეთ. დოქს დავიძრიეთ ყველაფერი როგორც იქნა. მადლობა ოზის რამდენი ხანი ვიწვალეთ ამ ყველაფრის დათრევაზე. აუ რა ლაკი არის ეს მინაკი. ხო, მოკლედ ვიყიდეთ ყველაფერი ახლა. რაც გჭირდება. ნუ ყველაფერი არა, დაგვრჩა პრაიმერი და პრაიმერი სადღაც უნდა ვიშოვოთ. პრაიმერი არის გრუნტი საღებავის. გადავდივართ როგორც ყოველთვის ყველა წესის დაცვით. всё, ვიშოვეთ გრუნტი. ეგ როზის აქ პარკში ეგ გრუნტი. ვაყოფილები ვართ იმედია. პროსტა აი უძვირესი 18 ლარი რატო ღირდა? 60 გაუკეთებიათ. ეს გაუკეთებიათ უცნაური. ყველა ნორმალური მოლუში არის ეგ. გიტა სახლიდან მე რამდენად გამოხედი? ჰიტა სახლიდან გამოვიდა პირველად შეჩემა. პირველად გამოხედი ლეჯით, ხო? რავ, აბა დაიღალე. ხდება ხოლმე. ამდენი მძობა შეიძლება. შენ დაიღალე? რა დავიღალე საერთოდ შემში 500 მეტრი გავიარეთ და რაღაცა 500 არ გაგვივლია. ეს გიჟია. 500-იც როგორ გაგვივლია? არა, არ გაგვივლია 500. წეგან დაიწყო წუწუნი ამან რომ ბოლოს ამდენი მაშინ ვიარე ექსპლორერებზე რო წამიყვანეთო რა. ექსპლორერებზე იცი საწავიყვანეთ? სად? თბილისში ვატარეთ მანქანა. ანუ სერიოზულად, ჰიტა? სერიოზულად? თბილისში მანქანი, თბილისის ზემოთ ვიყავით და ყველაფერზე კუსტბაზე ავედით ზევით ფეხით შეჩემა რა, ის რო არის, ხო იცი ბილიკი რომ მიდის. მოკვდა. ბიჭო 1-20 კილომეტრი იყო. ეგ შენ გითხარით უბრალოდ რომ შენი თავისთვის დაგეჯერებინა რომ ბევრი იერთო რომ 3 კილომეტრიც არ გვევლია. ეხლა ნუ აზვიადებ. ამჯერ აგეთებს. მოვედით ჰიტასთან, როგორც იქნა. 160 და იმიტომ რომ IQ არა აქვს, მაგრამ ინდა გვატყუებს. ჰიტა რამდენი IQ გაქვს? IQ-ზე ალბათ ზოხումը. ეგ არის როგორ რაღაცა, იცი ვიდეოს დასაწყისში უნდა თქვა და მე დავიწყო. ეხლა აქ ცოტა მეორე დიდი არის. ხო, ეტიკეტი დავიცოთ, კუთხეებში გავიხედეთ ახლა. საპონი არ დაგივარდეს ოზე. თორე ჰიტა უკვე მზად არის. The fuck. PUBG Mobile-ს რატო თამაშობს? ანუ აი უდგას კომპიუტერი, ხო? აი ესეთი რაღაცა LGBT მთელი რაღაცეები და RTX 2070-ის უყურებს. PUBG Mobile-ი
აუ მე წავედი რა ხო და კაი უცებ პატარა რევიო აი ეს ვითომ განათება ძალით რომელიც არ ანათებს რეალურად როგორ ანათებს ბიჭო აი როგორი განათა როგორი კარგი აი ეს кейსი უნდა გავაკეთო იდეაში ხო ანუ აი ამ кейს ვაფუჭებთ აი ესეთი ტავერია ოკეი ეს უნდა გავაკეთო ხო ნუ სტანდარტ აუ რა ჭუჭყიანია შიგნით აი აქ ჯერ გვაქვს შუშა ანუ кейსი კაია кейსის მოდელი ვიცი ეს დიპკულის кейსი არის მაიქს აუწყე ეგეთ кейსში კაკრას კომპი ამას RGB განათება აქვს აი აქ მოდი მოვაძროთ და ვნახოთ შიგნით რა გვაქვს ხო ეგ არის დიპკულ ოკეი შიგნით რა გვაქვს EVGA GeForce 1080 Ti ესე იგი Trident Z-ები 16 RGB Cooler Master-ის წყლის გაგრილება რაღაც გინდა წყლის გაგრილება მეტი ამინა მეტი აბა რა უნდა გამაკეთებინა ვერ გავიგე რა წყლის გაგრილება ამიწყეო აქვს ხო პროსტა და ეხა ხო დავშლით დავუწოთ მერტო რა დავაშავე? ნუ ეგ მოსახსნელი იქნება ყველა ვარიანტი. ერთი LGBT კულერი აქვს, დალშე. კიდე ორი LGBT კულერი უკან და კიდე წყლის გაგრილება. წყლის გაგრილება აქ უნდა ეყენოს, იქ რატო აყენია? ეხლა ნახე, კიდე ძები მოყვება. ხო, აი მეც მანდ ვარ. წყლის გაგრილება ზემოთ მოგვიწევს. აქ უნდა აყენება. აი არასწორად აყენია, აქ არ უნდა აყენოს. ეს წყლის გაგრილება უნდა ეყენოს ზემოთ, პირველ რიგში, იმიტომ რომ უფრო ლამაზი იქნება. მეორე კიდე აქედან ჰაერი როცა შემოვა, ვიდეო კარტაში უნდა გაიაროს, უნდა გააგრილოს აქაურობა და უნდა აიტანოს ზემოთ რადიატორში და გაიტანოს გარეთ. ანუ სამი კულერი უნდა იყოს გაშვებაზე, ორი ან სამი შეშვებაზე. და აი აქ ძალიან არასწორადაა გაკეთებული აი ეს. ეგ იცოდეთ. დალშე რა გვაქვს? ეგ გვაქვს რაღაცა ჩინური აიგოს კულერები. თავისი რაღაცეები გადმოიყარა. ფაფუკაც უნდა მოვიყრათ ყველანაირად. როგორაა შეჭედილი ბიჭო? აჰა, აი ესეთი რაღაც აიგოს RGB-ის კულერი. RGB არის ვაფშე თუ? ხო, RGB არის. მოიცა, დედაპლატა რა არის? ერთი წამი. დედაპლატა ვაფშე. Z390 Aorus-ის ელიტი. ამას უეჭველი აქვს LGBT პორტი. ბატონო, ეგერ არის LGBT პორტი. შესაბამისად, ამ ყველაფერს ვაერთებთ receiver და ყველაფერი გექნება პირდაპირ პლატიდან კონტროლირებადი. ხო, ეგ არის კი. ხო. კაროჩე, ყველაფერს გავაკეთებთ, cable management და ყველაფერი ჩამზე. ეხლა ჩვენ ამ ყველაფერს დავშლით და დავიწყებთ აი ამ кейსის შეღებას, ისიც უნდა გადავწყვიტოთ სად ვღებავთ. სავარაუდოდ მარტო წინა პანელი შეიძლება, მაგრამ აქ RGB ყობა არის. და ამას როგორ შევღებავთ არ ვიცი. ეს ნაწილები უეჭველი უნდა შეიღებოს. ოკეი. ოზი ხლა ჩანთი დადის რაღაც შუა საუკუნეებში რომ ჩააგდო. მიდოვე რაღაცა ტანკს ააშენე. აი ესეთი ვიდეო კარტაა, რომელიც ვაფშე არ მომწონს ვიზუალურად. ბიჭო, და EVGA-ის ძალიან დიდი პრობლემები აქვს მეხსიერების, ოპერატიული მეხსიერების, ანუ GDDR5-ის გაგრილებაზე ძალიან დიდი პრობლემები, მაგიტომაც არ მევასება ევგა. აი ეს. ცოტა რთულია ამით ამოჭრა, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. შეჭამა სახეზე თუ არა მოვხერებ დავინახავ რას გუშინი მოკლედ, შევღებეთ ყველაფერი. ესეთ ბარდაკს ვტოვებთ, იმიტომ რომ ხვალ ვაგრძელებთ, დღეს ვეღარ მოვასწარით ყველაფრის დასრულება. აი ესეთი ამბავი გვაქვს აქ. ეს შეიძლება აი ესეთ ბრად, რატომღაც კამერაზე წითელი ჩანს, მაგრამ ვარდისფერია იდეაში. და ესეც ესე არის. ეს ყველაფერი ახლა უნდა გაშეს, ცოტა კედელით შევღებეთ, აი. გამოგვივიდა ეგრე, იქაც. ცოტა შეულამაზეთ ხიტას კედლები, იატაკი და ყველაფერი. მაგრამ მარტივად მოშორდება ეს იდეაში. შკურკა გინდა და გაჩგაგირკვევ რა როგორ უნდა მოშორო. ეს water cooling-ი, რომელიც გასაწმენდია და ასაწყობია თავიდან. და დანარჩენი ყრია აქვს. მაგ ყველაფერს უკვე ხვალ ავაწყობთ და ხო, ეხლა მე წავედი.
გამარჯობა მეგობრებო. ხო, მოკლედ მეორე დღე გვაქვს. მეორე დღის ღამეა, უკვე რომელი საათია? 12 საათი არის დაახლოებით. წამი შევხედოთ 12-ის 20 წუთია დაახლოებით. თქვენთვის ალბათ გავიდა რამოდენიმე წამი და რეალურად გავიდა ერთი დღე. დღეს ვეღარ მოვასწარეთ ამ ყველაფრის გაკეთება, იმიტომ რომ დღისით ქონდა რაღაცა შეხვედრები, მეც ჰიტასაც ოზისაც და არ გვეცალა მოკლედ დღისით. ხო და გადავწყვიტეთ რომ ეს ყველაფერი ღამე გავაკეთოთ და ბევრი გასაკეთებელი აღარაფერი აღარ დარჩა, უბრალოდ კომენტარია ასაწყობი და უნდა შევხედოთ როგორი გამოვა, ასე რომ ეხლა მე ვჯდები მანქანაში, მივდივარ ოზის უნდა გავუვარო ჯერ და მე ოზისგან უკვე მივდივარ ჰიტასთან და აბა ვნახოთ რა გამოვა. და მე როგორც ყოველთვის დამავიწყდა წინაზე ინსტრუმენტი და ეხლა დამოვიღე ესეთი პატარა ინსტრუმენტი, რომელიც кайხნის წინ მაქვს ნაყინი მინისოში, არ ვიცი და ბევრჯერ გამომადგა, ასე რომ ხო. ეს დამოვიღე ეს ყველაფერი, კაკრას გამოგვადგება ეს კომენტარის საფუძვლად. მიყვარს თბილისის გზები, გიჟდები. აი 10 მეტრი არ არსებობს 40 გარეშე რო გაიარო რა. გამოვიდა ბატონი შმოზი. ნუ მანათეთ ბიჭო. ეს დაგჭირდება ხო? კი ბატონო. შუქი არა აქვს იმათიკ. კი ბატონო დაგჭირდება. ვაფშე არ ჩანხარ. ლოლ. აი ესე ჩანხარ. ატო ერკა. მაგ, ნახე. ერთი წამი. აი. მეც ეგეთი ნაბური მაქვს. მინისოში იყენ. Yes. ეგა. მოვედით მე და ოზი ჰიტასთან, ეხლა ველოდებით რომ ჩამოვიდეს და შეგვიშვას თავისთან სახში. რამდენი დღე დაჭირდება? ხო, მეც ძალიან მაინტერესებს რამდენი დღე დაჭირდება. თავის სახლს და ყველაზე გატოვება არის წინ პირველად რო ვიყავით აქ მოსულები. ანუ თავის სახლი არ იცოდა რომელი არის, ანუ შორიდან რო ვიკითხე რომ რომელ სახლში ცხოვრობ, არ ვიციო მითხრა და ძალიან გამიკვირდა და შემდეგ წრე დაგვარტყმევინა ერთია, მე კიდე მე ვეკითხები რა, რომ ეზო ხო არის მანქანის დასაყენებლად და ასე შემდეგ და კიო. გასაღები არ მაქვს ეზოსიო. გამოვართვა მე პატრონეს ეზოს გასაღები, ანუ ჭიშკრის. რა იცი რა ხდება, იქნებ 160 IQ. ხო, ნუ აი 160 IQ აქვს მართლა. აი იმ კორპუსიდან რო გამოვიდეს რაღაცნაირად. აი იქიდან? ხო. ბიჭო არ გამიკვირდება. ან მიწიდან რო ამოვიდეს, ან პროსა შორტკატი იპოვოს და ზევიდან გადმოხდეს. ძალიან დიდი ალბათობით ეგრეც იზავს. ნახოთ, აბა რამდენი საუკუნე დასჭირდება ეხა ბატონი ჰიტას. ბიჭო, მაშინ რომ ის სად არიან ხა? ერთი წამი ის რო წავაგეთ, რა ქვია შენთან. ხო, ეგ ხო, არავის რო არ დაგიშაუთავ. აი, გაშათავთებ ხა ვიდეოში. აი, მინკი აღწერაში. კიკო, ჯენგო. მაგათაც შევახსენებთ, მაინც შევახსენებთ. როგორც იქნა, მასკით რატო ხარ შეგიძლია ამიხსნა? ანუ მიპასუხე ჯერ. გასწევდა. არც არაფერი. გინდოდა რომ რამე მომხდარიყო? ბიჭო, აუ, რაღაც ისე დინამიური ცხოვრება ხო ვეთ. მერტმა დამიფაროს დინამიური ცხოვრებისგან. ზაროა, რატომღაც არ გამიკვირდებოდა ეხლა PUBG რო გეთამაშე ისე მობაილეო. ხა მოდი აბა სხოდო ვნახოთ ეხლა როგორი გამოვიდა ეს ისი არ მინახავს. ცოტა მოიცა, აუხსნათ არა უყურე. ცოტა აი აქ თალში გადავიდა ვიდრე. ხო, ანუ ცოტა ისეთი ტექსტურიანი გამოვიდა და კამერაზეც ჩანს. ოკეი. მაგრამ კულარი არ არის ცუდი. ცოტა უფრო მეტი. აბა აქეთ მიანათე. არ გეყოფა აქ და. ხო, ნუ ცოტა smoky როჟა გამოვიდა. აბა შემოხედე. ქვემოთ ეს არ გამოჩნდება. შავი დარჩა. ხო, ნუ აქ ნახე, აქ იმერა. აქ დაჯდა ყველაზე კარგად. პლასტიკზე ძალიან მაგრა დაჯდა და ამაზე არა. მივდოთ ეს, აბა ეხა ეს. აქ კარგად დაჯდა ფერი. და აქ ცოტა smoky როჟა გაიჭდა. მაგრამ ანუ ტექსტურა აქ რა საკაიფოა. კი. მე მომწონს ეგეთ რაღაცეები. ჯერ გავეც ხო. სკეიჩუზებით რატო დადი ხარ 2020 წელს. მერტო ჩემ რა დავაშავე. სკეიჩუზე ყველაზე კომფორტული ფეხსაცმელი რაც გეუდეს მენს მია. რომელი სართულია? მერვეზე მაქვს. გადახტი რა. აიცადე. იცოდი გაგემიო. კაროჩე, აი ესე დავტოვეთ ყველაფერი რა. აი ამით თამაშობ ხოლმე ხო? ამით სტრიმავ GTA RP-ს ხო? ჰიტა. აი პირდაპირ ეგრე გაქვს და მონიტორს სადაერთებ, მითხარი? ესე რატო დაკარეთ? ეს ვინდა ყარა ეს? ამან. ნატო. არა, კაცო, ეს დაალაგებულია. რა არის დაალაგებული, ბიჭო, შეხედე, კულერზე გიდევს დედა პლატა რაღაც. მირთო რა დავაში.
ეხლა უნდა დავიწყოთ უკვე ყველაფრის განფუთვა, რაც იქ შევღებეთ და გავაკეთეთ. ეს ორი საჭირო არაა, იმიტომ რომ მაღაზიაში ჩადიან და ჩვენ კარგი შევბერავთ. დავაი, აბა დავიწყოთ. მოიცა ის შეიძლება უნდა განფუთო? მოიცა, არა, მოიცა. მე დავიწყებ. აუ, არა, მე უნდა მექნა. აა, ზედ მე გავაკეთე. ციკლი უნდა გამერწყა. მეტრო. აი ეს მივშკურკოთ ეხლა პროსტა. ამის ზედ მაინც სად არის ფილტრი? აუ, დედაპლატა ადევს ფილტრი, აწია დედაპლატა. Так, მოდი. ზედო ფილტრი. აი აქ ცოტა ხო პატარა ხარვეზი არის აქ. ეგ იმის გამო რომ ოზი მყლეურად დააკრა, ამას ეს არ ეყოფა. არ ეყოფა. მაგრამ მეორე ვარ მანიკური რომ წაუსვან. მანიკური კური კი არა, რა ვქნათ, იცი? სკოჩი გადავაწევოთ და 1-2 დაასხიდავ სულ. გაგრელებული. აუ, ამისი არა. ნუ, სველია. არა მშრალი. ერთო ჩემო ვირთხა ჩამოვარდა ხანიდან. აუ, გიხვეწები ნახე რა ჭირს. ხო, აი პროს სასწაული. მე თორ რა დავაშავა. აი ეს როგორ ამოუწმინდა. წარმოიდგინეთ რომ ადამიანს ფენი არ აქვს სახში. კაი, მოდი ვიპოვოთ ჰიტას სახში ფენი. არა, ფენი. თქვენ საფუძებს და არ ვიშოხო ფენით. თელი ცხოვრება ფენით ვიშრობთ მას და არაფერი არ მჭირს. არ არის ფენი, მთელ სახში ფენი არ fucking hell. წინდა ხედული ბიჭი. პაროლი არ უდევს ეგ დაღდათ ვიცი. პაროლი არ უდევს. ნუ ამას უკვე თამაშები ნორმალ ტეკენი აქვს. სმაიტი აქვს ამასაც მეცნე. სმაიტი დავშალე. ეგრე. აი ეს. არ ვიცი რა დავარქვა ამას პროსტა. ანუ ის ამაკ რა? არც ამოდის. ჩოტკი მაგ პატარა თუ. ჩოტკი რას უშველის ამას, უნდა შეუბერო. რა? კი, წადე უკვე. ალადეც. აი თუ არ იწმინდა, აი ნახე მაგრა იგი. მაგა იწმინდა. ვაიმე, თუ ჩები გაქვს მტვერში. ბრიგადავები. აი, მოეწოდება ხო? ღმერთო რა დავაშავე. ეს რა აქენი? ბიჭო, რავი, თავისთავად უნდა უყვარდეს ადამიანს რა. არა. ბიჭო, ვიდეოში აი ამას მასე რატო იყო? არა, ყველაზე გადავა, იცი რა არის? ეს ხო YouTuber-ია. My video exclusive. Do you want to play a game? Просто ჯოჯოხეთში დაიწყოს იმის ადამიანი. დედაპლატა გააფუჭა ბიჭო. შეხედე, სოკეთზეა გადასმული თერმოპასტა. აუ არა, ბიჭო განსაფრთხილო არის. აჰა. მაგიტომ მინდა სპირტი. აი ესე უსმევენ თერმოპასტას ქართველები. ყველაფერს შეგეცებ როგორ ხდება. არა, ჩასული. ჩავიდა რა, ჩასული. აი, ვინც ამ თერმოპასტას უსმევდა. აი, საღო. ანუ აი ეს რა არის. აი, შეცდები მოვაშორო. მაგრამ ეგ კიდე მთავარი პიზდეცი არაა, მეგობრებო. მთავარი პიზდეცი იცი რა არის? აი აქ თუ ჩანს, არ ვიცი აი აქა. ჩასხმული ცოტა. მოხდა. 1-2 წუთი. და ეგ ძალიან ცუდი ამბავია. ხო, ნახოთ აბა თუ იმუშავებს ახლა ეს ყველაფერი თუ არ იმუშავა ამ ყველაფერმა. არ ვიცი. არა ბიჭო, ძალიან ცუდად არა. მე მაგ კაი იდეა. აბა. რო დაუბრუნოთ უკან ვისგანაც ვიყიდეთ. ეგ აღარ გამო. ჰა? ეგ აღარ გამო. შეიძლება ეხაც იმუშავოს. так, მოიცა. იდა გავახარეთ. იდა ბატონი. ორი ამბავი გვაქვს, ერთი კარგი, ერთი ცუდი. რომლიდან დავიწყო? კარგი. კარგი დავიწყო. კულერი მოუხსენი და თერმოპასტა მოვაშორეთ. ცუდი. ახლა კი ცუდი. სოკეთში ჩავიდა თერმოპასტა. კი არა და ჩასული იყო. დაახლოებით 2000-დან 2500 ლარამდე ხარ ზარალში. შეიძლება. არ ვიცი ჯერ. ყოველთვის მაგის საფრთხე იყო, კულერი მოხსენი. ნუ იდეაში 2500 ლარის საფრთხე კარგი ამბავია, რომ კულერი მოხსენი. კულერი. პირველად ნაკეთა ეგეთ. აბა როგორ მოგეწონება შენი ახალი დესკტოპი? ჩვენ დაბახტება. ეს ფოტო სადღაც. My videos-ზე ვიპოვეთ. თან ანუ YouTuber-ი რო ხარ და My videos ექსკლუზივი ვაწერა. My videos exclusive. კიდე თქვენი კომენტარი. ჩამიდეს. არა, მაგაში ეჭვი არც გვეპარებოდა იდეაში.
ნუ იდეაში ამაზეც უნდა წაგვეს, მაგრამ აღარ გვაქვს. ანედა. რიფები. ვიცა? დაი. რა არეტევა, აბა მითხარი. ეტევა, კი, შენ უნდა დეტევა. დაჯე როგორ მინდა, იცი? ვაფშე. აი ეს. და ეს ლამაზად იქნება აი აქ. მე მქვია ალექს არაფოკუსაშვილი და ესე აუწე წინახური Cable management. Cable. დილის რომელი საათია? თითქმის 6 საათი. Რამდენი საათია? ხამოთით ხილი როგორ გავიჭერით? ეხლა იჭერე? Რამდენი საათია რაც აწყობთ? 12-ზე მოვედით. არა პირველზე. დილის 6 საათია ზუსტად. ხო, ზუსტად 6 საათია დილის, მოიცა აი. დილის 6 საათია, ზუსტად. და ჩვენ თითქმის მოვრჩით ამ კომპიუტერის აწყობას. ვიდეოკარტა დაგვრჩა ჩასადები და ცოტა აი პატარა cable management-ი სჭირდება ეხა ამას. მოკლედ, არ ვიცი, ჩანს, არ ჩანს. აი ამ კაბელებს არ ვიცი რა უყო ეხა, აი აქ რაღაცა სრული პიზდეცი ხდება. ნუ აქ ნორმალურად, ნუ წინიდან შეგახედებთ, მოიცა? მოკლედ, აი ესეთი ამბავი გვაქვს წინიდან. აი ცოტა აი ეს ნიშლის ნერვებს აქვს, მაგრამ ნუ ოკეი. აქ კაბელები არ ჩანს. აჰა. აქ არ ჩანს. მოდი, გავტესტოთ კიდე ერთხელ განათება კამერაზე? მოდი ჩავდოთ და მე გავტესტოთ. ნუ იდეაში ხო. მოკლედ. ოზი, მოდი. კაროჩე, აი ეს კაბელი ძალიან მიშლის ნერვებს, არ ვიცი რა უყო, ძალიან ბევრ ადგილს იკავებს და ძალიან ყლევრად კიდია. შესაბამისად მოვიფიქრე ეგეთი გამოსავალი. ოზი, იცი რა გამოსავალია? მოკითხავ თუ მაგით გადააბო რამის ხვას. პასუხი არასწორია. მოფილთავ ესე იგი. აი ამას ვიზო. შენიდაც. ტვინი წამიგო. შენი კომპიუტერი. კაროჩე, ანუ ეს არის ერთი წამი ავხსნი. ეს არის დისკის წამკითხველის პორტი, რომელიც არა აქვს ამ კომპიუტერში. შეხედე წინ. დისკი საიდან და გამოიწ. და რატო აქვს кейს? ამას ხო ეს წინა პანელი ეხსნება და შეიძლება რომ სხვა პანელი დაუყენო. შეიძლება, მაგრამ ნუ აი ეს რატო აქვს ვერ ხვდი SATA. აი SATA აქვს წინა პანელზე, რომელიც არასდროს არაფერში არ დაგჭირდება. შეიძლება? ნაგავში გადავუშვა, არასდროს არ გამოგადგება. არ გადაყვება მაგას. ალექს, მოვჭით ხო ჩვენ წავედით.
ვიდეოკარტიც არ მიდიხარ. ერთი წამი ყველა კაბელს ჩავმალავ და ვიდეოკარტის დრო მოვიდა. ինչო, რომელ პორტ ზედაპორტში? პორტში ასნა. აჰა, ეხლა ჩვენ გვინდა ის დამჭერებით არის 2 ბოლტი. 2 წელი. ვიდეოკარტაც დამაგრებულია, მარტო დარჩა მაგის შეერთება. მოიცა? რამდენ პინიანია? 4 და ესა 4 კი არა და 6 და 8. ეს უნდა დავაფაროთ, ხო? გინდა დავაფაროთ. მე შენ დაგაფაროთ. რა ცუდი ადამიანი ხარ ხანდახან. ხანდახან კი. და ისე იყო ხომ ვერ მოხდები, იგებს უბრალოდ თუ იკეტება. მაშინ პირიქით შეჩემ. როდი აუ ბენზინება რა უკრა. კი, ნომერი. ნო. მე როსევეცია. არჩემ მткиვა წელი უკვე გამოვშტერდი. როდესაც მткиვა ხოლმე წელი. არასდროს არ მткиვა. შენ ვაფშე წელი არ გაქვს შეჩანთლენ მუცელი. კუზიანი შენ ხარ ბლად. სადმა კუზი შემომხედეთ აბა კუზი ნახე რა სტორი ზურგიმა. так, მე ჯერჯერობით მომწონს რას ვხედავ. სატესტო რანს ვაკეთებთ ხო? დავაი. ოპა. Yo, hita. აბა კმაყოფილი ხარ შენი პეცეთი? ზარმოს. მოგვიყევი აბა შენი შტაბეჭდებებით შესახებ. იმაზე მშვენიერი გამოვიდა, ვიდრე მე წარმომედგინა. მართლა? ხო, ეს ფერიც ამაგარია და ყველაფერი განათებულია. და კაბელ მენეჯმენტიც ძალიან იდეალურად არის და მაყოფილი ხარ მოკლედ. ძალიან კმაყოფილი ვარ. Так, და ბოლო-ბოლტი მიდი ეხა შენ. მიადე. დემონსტრაციულად, ხო? აი, აქ დავაი. თლიანი შუშა რო გატეხოს ახლა. მე ერთად ჩემო. მიდი. Всё, ega. Всё, მორტ. კაი, სამი მომენტი. მოკლედ, აი ესეთი ბიჭი გამოგვივიდა. თუ გოგო. ბიჭი. რა ხან ვარდისფერია? ნახე რა კაი ფერი გამოგვივიდა, დუდ. ერთი აი ნახე. აი ერთი ეს კანტი ერთს და. ბიჭო, არა უხდება. არა, პლასმასივით რო ერთთან გარდამავლის პონჩი იმეშობა რა. ძალიან ლამაზი გამოვიდა. როგორც იქნა ავაწყეთ მორჩით ამის აწყობას. ვიზუალის კადრები ალბათ ნახეთ, ანუ განათების და რაღაც ყველაფერი რო გავტესტეთ. მივა ერთეთ. კლავიატურა არ არის. მიდი ეგ. ხმებია. აი სადაგვენძრა. დავაგინე. ვაუ. მოიცა. რა მითამაშია გვაქვს? PUBG ექნება უეჭველი. მაუს შეხედე რა. შეხედე ხო? What the fuck is that? ის რატო არის? რატო? კურსორს. დილის 7:25 წუთია. და ჩვენ როგორც იქნა დავამთავრეთ PC build-ი. აი ეს გამოიყურება ჯიგარი. აი ეს კანტები მომწონს ძალიან. აი ესენი, აი. ხათამაშებთ? ერთხელს? ითამაშე. ჩემთვის PUBG-ს თამაში ხო იცით რაც არის. საუბრ ალექს. საღორ? საღორეო. ხო, იქ იმენა საყო უნდა გაჩვენოთ ღმერთო. აი აქ რა ხდება პროსტა. აი ცხნახან. აქ რა ხდება ვინმე მომიხსენით. ის კაბელი რომელიც მოვჭერით ლოლ. ჰიტამ უნდა ითამაშოს ერთხელ PUBG, ერთხელ არა. თუ გაუსწორდება დალში ითამაშებს თორე ხო მე კიდე. ხო და ერთხელ უნდა ითამაშოს PUBG. და let's make a fucking deal. სტრიმზე თუ ვიდეოში უბრალოდ? სტრიმზე, ვიდეოს არ გვაქვს PUBG-ს. Of course სტრიმზე. აი სტრიმზე. Okay, შევთანხმდეთ და go. აი ეგრე PUBG-ს აქ. Full აწეულია? ბიჭო მე ის full setting-ებზე ვთამაშობ ყველაფერს. PUBG-ს full setting-ებზე თამაშის დედა. Всё, მოვჭი ყველაფერს. შენიდა კმაყოფილია, просто ეძინება. ოზი წითელია. ეს აღარ არის წითელი. გვეცინება. ხო, მე მაგრამ მოკლედ წავედით ახლა ჩვენ სახლებში და მოკლედ წავედით, აბა. სია. შენ არ გემშვიდობები? ისევ ამ ვიწრო ლიფტში ვართ. არა ეს
ქართული უტი არის. რომელი საათია? 8 რა დაიწყო? ფოკუს ვერ ვიდე. მე ალექსანდრე რასპოკუსოვიჩი ვარ. არიცოდი. მოკლედ აბა. აბა ხე. წავედით ჩვენ და სია ჰიტა. აბა იო. So. თამაშებს რამეს ახლა მაღაზი ნორმალურად? ნახოთ აბა PUBG-ზე რა სიზავს და ლოლ. ვაიმე! ესენი ვინ არის? ესენ ვინ ახარ? შენა ვინ ახარ? ვაიმე! კორპუსი გულის ბავშვები. ეს ვინ არის? ეს პატარა მსუქანი ეს ვინ არის? ყველა ვინ არის? თან მოვიდა. ვინ არის ეს? ვინ? ვაიმე შოქჭა. კაროჩი, აბა სია დავიშალეთ. რთული 9 საათი აღმოჩნდა 2 საათს შენ მაგივრა. დაგერხა რომელი საათია ეხა? აუ 8 არის. აბა დავაი მე წავალ დავიძინებ შენ. გავედით მაქსიმუმ 2-ზე დავბრუნდებითო და 2 საათზე შუა დღისას დავბრუნდებით. აბა სია. მოკლედ მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და თუ ასე აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ასევე ჰიტას და ოზის არხებზე ლინკებს იპოვეთ აღწერაში, როგორც ჩემი ინსტაგრამის ლინკს და აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი ინსტაგრამი და კიდე Twitch-ი, რომელზეც სტრიმავ ყოველდღე. მომდევნო ვიდეოებში შესაძლოა გავტესტოთ ჰიტას კომპიუტერი. თუ მეტი კოლაბორაცია გსურთ, აუცილებლად დაწერეთ ამის შესახებ კომენტარებში და მე კიდე გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე. Peace. რა მეძინება, წავედი მე დავიძინო. და თქვენ წარმატებულ დღეს გისურვებთ.